ამ ტელეფონს ველოდე 2 თვე. Smartfury არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეიძლება ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების გარეშე. დღეს გვექნება ბიუჯეტური ჩინური ტელეფონის unboxing-ი. შემდეგ და შემდეგ ვიდეოებში გავაკეთებთ უკვე ამ ტელეფონის review-ებს. Anu, ჩავწერთ თამაშებს, ნახავთ როგორ იქცევა, ჭედავს, არ ჭედავს. ჩინური ბრენდია, სახელი ქვია DUJI X97 Pro. Მაგრამ როგორი Pro, ამას შემდეგ და შემდეგ review-ებში ნახავთ. დღეს გვექნება unboxing-ი ამ ტელეფონს ველოდე 2 თვე. Მოდიო და ჩინეთიდან. აბა. ოპა, ესეც ჩვენი ტელეფონი. Დავიწყოთ გახსნავ, ნახოთ შიგნით რა დევს. ხმელთაშუა ფერი ლამაზი უნდა იყოს, იმიტომ რომ Ocean Blue და რაღაცა ფინფამფუ ეგეთი ფერია. ნახოთ ვიზუალი როგორი აქვს, რამხელა ისინი აქვს ზევიდან, ნიკაპი, წარბები, შუბლი შევხედოთ და გავსინჯოთ როგორ მუშაობს Вообще პირველად ჩავრთოთ. ჰა? ნახე როგორი ყუთია, იმისავით იხსნება iPhone-ი ჰაერი აქვს შიგნით. ნახე? ბიჯო. ვაა, ე დავინ დამტენიც მოყვება. ზოგზოგი ერთებივით ტრაკის თამაშს არა აქვს ადგილი. დამტენიც მოყვება. ევროპული დამტენი აქვს, ხოთაშორის. აფოკუსებს, კი. მოყვება შნური USB. იმედია Type-C იქნება და მოყვება პინი, ანუ SIM ბარათის გამოსაცლელი, ესე ვთქვათ, გასახსნელი. Всё, დანარჩენი QR კოდი, იარლიკი და ხევით არც არაფერი. Всё, ყუთი ჩავდოთ. ეხა კი გავხსნათ ტელეფონი. რა ხდება შიგნით? ვაა, ნახე რა кай ფერია. ე, რა ლამაზი ფერია, ბიჭო. ცის ნახე რა ლამაზი ფერია. დაჟე თავისი ჩიხოლი მოყვება, ძმაო, ნახე. რა მაგარია ძმაო? კაი, ეს დაცვა ავაცალოთ, არ გვინდა. აი ესე. სხვათა შორის ეს მაგარი პონტია რა. თავისი ის რომ მოყვება ჩიხოლი. ნახე რა მაგარია, რა გინდა ახლა. აი? აუ, ფერი რა ლამაზია, ნახე. ე, ნახე, მარმარილოსავითაა, შეხედე. ნახე რა ლამაზია. ეს მატია, არ არის პრიალა, არ არის სრიალა. ესეც, რა ვიცი, რაღაცა სტიკერი გვაქვს აქ. ავაცალოთ, აქ იმეი გვიწერია და რაღაცეები. აი ესე და აი ესე გამოიყურება. აი. ხელში კარგად ძის. სხვათა შორის iPhone-ის დიზაინია, ნახე თუ დააკვირდები. შეხედე. კუთხეები, ესეც დაჟე, ნახრეტები. Even iPhone 13 რა, 12 რაღაცა. დავაი ჩავრთოთ აბა ნახე. ხო, ესენი ნიკაპი და შუბლი დიდები აქვს. ანუ ყუთზე აწერია რომ ეს არის Android 12 და MediaTek-ის პროცესორზია. ხო და შემდეგ და შემდეგ review-ებში გავაკეთებთ, ნახავთ როგორ იქცევა, თამაშები დავაყენოთ, 12 ნანომეტრიანი პროცესორი აქვს თუ არ ვცდები. და თამაშები დავაყენოთ, ნახოთ როგორ მუშაობს. ყოველ შემთხვევაში ყველას გაინტერესებს ბიუჯეტური ტელეფონები, განსაკუთრებით MediaTek-ზეც ხელდება, არც ხელდება. ხო იცით, MediaTek-ი ცოტა ისეთი პრობლემური პროცესორია, უთო პროცესორია რა. და რო დავაყენებთ ამ ტელეფონზე თამაშებს, დავტვირთოთ კარგად, კარგად გავაცხელოთ, ავადუღოთ, თუ ადუღდა, არ ვიცი. ეკრანი როგორც ჩანს IPS-ია, არ არის ძვირიანი ეკრანი, იმიტომ რომ აი გამონათებები აქვს, თუ დააკვირდებით. და კუთხეზეც გამოსახულება იცვლება, კუთხის ფერების ცვალებადობა აქვს. ჩართვის დროს დუგი იწერება, ლოგო და ნახოთ როგორ ჩაირთვება. ხო, აქ მაღლა წინ სელფი კამერა აყენია, აქ უკანაც კამერები გვიყენია. აი ეს ორი კამერა, ერთი კამერა თუ არ ვცდები უნდა იყოს მაკრო და მეორე კამერა ჩვეულებრივი. და სენსორები, სხვათაშორის Sony-ის სენსორი აქვს გაცხადებული მწარმოებელს. აქ ზევით გვაქვს 3-5 მმ-იანი ყურსასმენების ჯეკი. ქვევით გვაქვს
Type-C და აქ ჩაოლებრივი დინამიკა. ეს მიკროფონი. აი აქ. ხო, ნუ აი სტარტი მივცეთ. English United States. Tu ეკრანს თუ დააკვირდებით, ეთქობა რომ იაფიანი ტელეფონია და კუთხეებზე ფერებს იცვლის აქეთი კიდე. Ასე გავა. Ხო, ნუ რასაც მოველოდებოდი, ზუსტად იგივეა. Mediatek-ის პროცესორია, არაფერი ისეთი ახალი სტრაფი და რაღაცა. Მოდით ნახოთ ახლა რომელი Android-ი აყენია. Შევიდეთ About-ში. Აი აქ About Phone. X97 Pro წერია SIM1 SIM2, ანუ ორ SIM-იანია ჩვენი ტელეფონი და Android 12 უნდა გამოჩნდეს. ხო, დანარჩენი მაინც და მაინც სისტრაფით არ გამოირჩევა ეს ტელეფონი, ვიბრაციის მატორი არ არის მაინც და მაინც კარგი, უხეში ისინი აქ, რა ქვია, მოძრაობები ვიბრომატორს და დანარჩენი აი ესეთი ტელეფონია. Review-ებში გამოჩნდება, როგორ მოიქცევა, თამაშები დავაყენოთ, აუცილებლად ძიმე თამაშებსაც დავაყენებ, ჩაულებრივებსაც, ესე light თამაშებს და დანარჩენი, ნუ კამერას რა თქმა უნდა გაგისინჯავთ, აი კამერა და ესეც კამერა. დაჟეს პიშკაცან, молодец რა. Ну, სურათებს შემდეგ და შემდეგ review-ებში ჩადირთავთ აუცილებლად, ეკრანზე გამოგიტანთ. Კამერით მაინც და მაინც ვერ გაგიჟდებით, ვერც კამერით და ვიდეოსაც ალბათ 4K-ს გადაიღებს. Და აი ესეთი მოძრაობები აქვს, აი. ცოტა შენელებული კადრივით არის და ესეთი. ესე შენ. Ну, აქ ლოგინი არ მაქვს გაკეთებული ჩემ Play Store-ზე. Შემდეგ და შემდეგ ჩამოუწერთ, გავაკეთებ. დავლოგინდებით, რაღაცეებს ჩამოვიწერთ და ზოგადად ესეთი ტიპაჟია რა. Ну, იაფიანი ტელეფონია, Mediatek-ის chipset-ზეა, როგორც გითხარით და დიც არაფერს არ უნდა მოელოდოთ. ყოველ შემთხვევაში, გაინტერესებდეთ ყოველთვის, როგორი იყო ეს ბიუჯეტური ტელეფონები, დუგი, შმუგი და მსგავსი რაღაცეები და გაგიტესტავთ ბოლომდე ამ ტელეფონს და ნახავთ. დანარჩენს უკვე თქვენ თვითონ მიხვდებით, გიგირთ თუ არა მსგავსი ტელეფონების კიდო, მსგავსი ბრენდების, მსგავსი ფირმების, მსგავსი პროცესორების და მსგავსი ოპერატიული მეხსიერებების და ასე შემდეგ. სპეციალური მადლობა მინდა მოუხმობა არქის დონატორებს. დიდი მადლობა ყველას. მე ამაყობით, მამხნევებთ, მიყვარხართ და მიხარიხართ. მადლობა. დაველოდოთ შემდეგ ვიდეოებს, ამ ტელეფონის დეტალები განხილო. Რა თქმა უნდა, იქნება კამერისაც, ვიდეოსიც, ფოტოსიც, დავაყენებ თამაშებს და ასე შემდეგ. კარგად, დროებით. ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.